ცოტა მოგვიანებით მინდოდა ამის თქმა, მაგრამ ახლა ვიტყვი. ესე იგი, ნებისმიერი ადამიანი, რომელიც გაღიზიანებს, გაბრაზებს, რაღაცა ნეგატიურს იწვევს შენში, იცოდე, რომ ეს არის შენი სარკე. როგორი ფინთი რაღაცაა თქვი ახლა ხო, ძალიან ძნელად გადასახარში. და ეს იმას ნიშნავს, რომ აი ის საქციელი, რითიც ის შენ გაღიზიანებს, განერვიულებს, შენც რაღაცა ცხოვრების რაღაცა ასპექტებში იქცევი ზუსტად ისე. და ამას არ სწნობ, შენ თავში ვერ ხედავ. ხო? და ფსიქოლოგიაში ამას ჩრდილი ეწოდება, პიროვნების ჩრდილი. ხო? ანუ შენ ამას შენ თავში ვერ ხედავ, ამას არ სწნობ და აი ადამიანი გაღიზიანებს გამოყალხარ მდგომარეობიდან. უყურეთ ეს როგორ კეთდება, როგორი რაღაცა, მაგალითს მოვიყვა. ხო? დასაფიქრებელი არ არის ესია. მე მაგალითად პირადად, ხო, ხომ ადამიანი ვარ, სულ უფრო ნაკლებად და ნაკლებად ხდება სიტუაციები და მხდება რაღაც ან ვიღაც, რამაც შეიძლება გამომიყვანოს მდგომარეობიდან, გამაღიზიანოს, თქო რომ ესა ცუდია, უი შეხედე ის რას აკეთებს, ან ესე როგორ შეიძლება, ხო? განა მე მას ვერ ვამჩნევ, რომ არ ვიცი ეს რა არის კარგი და რა არის ცუდი, ხო? კი ამას ამჩნევ, ამას იცი, ამას შეიძლება აღნიშნო, ხო? მაგრამ აი როგორც დღე და ღამე, ხო, იტყვი რომ ეხლა ბნელა, ეხლა სინათლეა. ფაქტის კონსტატაციას აკეთებ და ეს ფაქტი შენში ემოციონალურ დამოკიდებულებას არ იწვევს რაღაც, არც აღფრთოვანებას, თვითონ გავგეშდი რაღაცას, აუ რა მაგარია. როცა ეს რა მაგარია და აუ რა ესეთი შეგრძნება გვებადება, ესეც იგივეა, ხო? ეს იმას ნიშნავს, რომ აი ის მოქმედება და ის თვისებები სხვა ადამიანში, რამაც შენში ესეთი აღტაცება და აღფრთოვანება გამოიწვია, შენც გაქვს, მაგრამ არ ავლენ ამას, ხო? რაღაც აი გერიდება ამისი ჩვენება, თქო, და შეიძლება ეგეთი ხარ. და ამ შემთხვევაში ეს იწვევს შენში აი ესეთ ვაუ და ვიღაცა რომ ეს ძალიან მოგეწონება, დიდი გადავირია შემიყვარდა ეს ხარ, ხო? და პირიქით, ვინც გაღიზიანებს, ესეც შენში არის, უბრალოდ ვერ ხედავ. ეხლა მაგალითს მოვიყვან და გასაგები გახდება ყველაფერი. წავიკითხო ჯერ კომენტარები. ეს ყველა ადამიანს ეხება და არა მარტო საყვარელი, აბსოლუტურად ყველა ადამიანს ეხება. ყველა ადამიანი არის ჩვენი სარკე. აი ამ სარკის თემაზე რუსულად მაქვს სტატია წაკითხული, ფსიქოლოგიური, ძალიან მაგარი და ძალიან დავფიქრდი, ჩავუღრმავდი, მაგრამ ასე მგონია ყოველთვის არ გაგვასახიერებს ჩვენ სხვისი ნეგატივი. აი ესენით გოგო. აი მაგალითად, ხო? ერთ-ერთ სემინარზე კვანცა მოიყვან მაგალითი და მაგასაც გეტყვი. ესე იგი, ერთ-ერთ სემინარზე აი როდესაც ეს ყველაფერი დავასახელე, ნუ ახალგაზრდა მამაკაცი ადგა და ამბობს, რომ არაო, ესე არ არისო, არ გეთანხმებით, რომ ამ თქვენ იდეას არ ვეთანხმები. ნუ მეთქვა, ეს იდეა ჩემი არ არის, კარლ გუსტავ იქცები. არა შემიშალა. იუნგის ეს არის თქო იდეა, ჩემი არ არის, უკვე 100 წელი არა ზეგიტი არსებობს, მე ჯერ 100 წლის არ ვარ. ხო და ნუ აი მაგალითად, ნუ ძალიან მაღიზიანებსო ახალგაზრდა ქალები, ოდესაც ეწევიანო. და ნუ არანაირად არ ვეწევიო. და აი როგორ შეიძლება, გოგობა მომისმინეთ, აზრი არ დამაკარგინოთ და საინტერესო რაღაცას ვამბობ. ხო? მერე წავიკითხავ კომენტარებს, მერე მომწერეთ. და ნუ არ ვეწევიო და აი რანაირად შეიძლება იყოს ეს ჩემი ამსახავი და ჩემი ჩრდილი და ასე შემდეგ, ოდესაც მე საერთოდ არ ვეწევი, არასოდეს მომწევია, არ მომწონს მოწევა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ნუ ხო, კარგი, არ ეწევი, ძალიან კარგი ყოჩახ, კარგი ბიჭი ხარ.
მაგრამ აქ ამაზე არ არის საუბარი. ანუ ეს პირდაპირი იმით გადატან, ანუ პირდაპირ ხო მწეველი მაღაზიანებს და მე არ ვეწევი და ეს როგორ? ანუ პირდაპირი ასახვა არ არის, გამიგეთ? უყურე რა ხდება? ესე იგი, ვეკითხები კონკრეტულად, ნუ კაი, ის ეწევა, ეწევა, თავის თავისთვის ეწევა, შენთვის ხო არა? თუ როგორ თავის იმას ჯანმრთელობას ხო აზიანებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. კაი, რა გინდა მე, შენ ხო არაფერს გიზიანებს ადამიანს, თავის თავს აზიანებს, თავის ორგანიზმს. რაც უნდა ის გააკეთოს ზოგადად? შენ რატომ გაგიზიანებს ეს? შენ კონკრეტულად რა გაგიზიანებს? აი ამ მწერალ გოგოებში თქო. რა მაგიზიანებს კონკრეტულად? რა მაგიზიანებს? რა მაგის ჩაფიქს და ეს ადამიანი და რა მაგიზიანებსო და უპასუხისმგებლობა. ისინი ხომ მომავალი დედები არიან და როგორ შეიძლება რომ ასე უპასუხისმგებლოდ ეპყრობოდნენ აი ამ თავის მომავალ დედობას და მისიასო? გამიგე? და მეთქი, ოპა, აი თავი სიტყვა თქვა ამ ადამიანმა, უპასუხისმგებლო, ხო? და მეთქი, აბა მითხარი ამას, აი ამ უპასუხისმგებლობას შენს მიმართ ხომ არ გესმის ხოლმე პრეტენზია უპასუხისმგებლობაში? ან შენ თვითონ შენი თავის მიმართ ხომ არ გაქვს რაღაც ასპექტებში ეს უპასუხისმგებლობის პრეტენზია და თითქოს აი ევრიკა, არქიმედე აღმოაჩინა, ევრიკა, ხო? ვაინე ხო, მეუბნება, ესე იგი, მე მეოთხე კურსის სტუდენტი ვარო და თან დავიწყე მუშაობაო და აი ვერ ძნელია ორივე ერთადო და ხანდახან გამომდის რომ ვერც იქ ვახერხებ, ვერც იქ ბოლომდე 100%-ით რომ დავიხარჯო და შედეგი მივიღო და ძალიან ხშირად ჩემ თავთან მაქვს პრეტენზია რომ უპასუხისმგებლო ხარ, ბოლომდე რატომ არ გააკეთე და ხანდახან მშობლებისგანაც მესმის ეს პრეტენზია. ანუ მიხვდით, აი ძალიან გადატანით, ანუ ეს ჩაღრმავება უნდა, მას აღმოჩენა უნდა. ჩრდილი მაგიტომ ქვია. იმიტომ ქვია, რომ შენი პიროვნების დაჩრდილული, შენგანვე დაფარული ნაწილია. გამიგეთ? აი ესეთი რაღაცაა. აბა ახლა წავიკითხავ კომენტარებს. არის კვანცა, გვეკითხებოდა კვანცა, როგორ უნდა მოვიცილოთო სპეციალური ტექნიკა. აი ამ პოლარობები ჰქვია ამის მოსაცილებლად. ძალიან საინტერესო ტექნიკაა და ვუაკეთებ ამ ტექნიკას. აი ხო რაღაცაზე აუშა, მამა ჩემი ესე იქცევა და ჩემი ესე იქცევა, რა ვიცი, ვიღაცა ესე იქცევა და ნერა იმაშლება. რა ესე არის ადამიანი და ამ ტექნიკას რუაკეთებ. აი ესეთი ხო ესე ორი სიტყვაში ვერ ავწერ ხო? აი ემოციონალურ ელფერს სულ უფრო და უფრო უფრო და უფრო უფრო და უფრო კარგავს ეს სიტუაცია და ბოლოს აი საერთოდ აღარაფერი აღარ რჩება და მე რა წარმოიდგინე სიტუაცია ისევ რომ თქვა ის ადამიანი რომელიც გაღიზიანებს და ესე იქცევა და შენი რეაქცია და ნა არაფერი იქცევა იქცევა რა მოხდა ერთ ყურში შევუშვი მეორეში გამოვუშვი აი ესეთი რეაქცია გექნება ძალიან საინტერესო რაღაცა ესეთი საინტერესო ტექნიკა ძალიან კარგი ეს ტექნიკა გვექნება ჩამოკარგებო ფასიან ნაწილში. მოგიყვებით მაგაზეც მოგვიანებით, ხო? წეველები ჩვენს გვაღიზიანებს ინგა, ჰაერს აბინძურებენ. არა, ნუ ჰაერს აბინძურებენ, ვიცი, მე გუშინღამე დავწექი ბანჯარია მქონდა შემოვიდა ჰაერი. ეხა ის უშუალოდ კი მე მაყენებ ზიანს, იმიტომ რომ სუნი შემოვიდა და ის მომწავლელი ნივთიერებები, ეს გასაგებია. მაგრამ იქ სადღაც ვიღაცა შორს ეწევა და უფ, არიქა თავის ჯანმრთელობას ასე რატოვნებსო მაღაზენი რომ მიშლებოდეს? მე რომ მომადურობა მაღიზიანებს ადამიანებში
მეომადური ვარ. არ ვიცი, არ ვიცი. გააჩნია რა შემთხვევაში. ხო, აი რაღაცაში ვიღაცასთან შენც ამჟღავნებ აი ამ იმას თვისებას.